10 დღეა ბიჭები ამ ამის გულისთვის შიმშილობენ. ხოდაში თქვენ კიდევ რას გიშვებით ბიჭო? თუ იმ გადაწყვეტილებას მივიულენ რომ ეს არაკანონიერია, მაგრამ ეს კანონია და შესყიდული. არა, არა, როგორ გეკადრება ბადონი ნაულჯანაშია მარტულის ერთი წუთი და ბადონი ნაულჯანაშია. საჯარო ამამთავრები ეს საჯარო ეს შეიძლება დანაშაულებრად კონდეთ გაკეთებული. ამას გაარკვე შესაბამისი ორგანოები და ბატონ ნაულჯანაში ებრძანდებოდა ჩვენთან. ოშიმშილებთან იყო შეხვედრა და ეს საკითხი თქვენი უკანონოდ ესე იგი ჩვენ როგორც აქვს ინფორმაცია, აგერ რომელსაც ადასტურებს ადგილობრივ მოსახლეობა თქვენ გაქვთ უკანონოდ ეს ლიცენზია შეხვედრა. არ არის ეს უკანონოდ შეხვედრა. ამას გაარკვე შემდგომი ორგანოები. მე ვამბობ კანონის ენი და რაც არის საჯარო ენა, აგერ საჯარო იმედ ამონაწერი და თქვენი მანახე, თქვენი საბუთი ეს არის. აი, სად ეგ რაკ რატომ არ დავა? ჩვენ აგერ აქვს საჯარაცია. თქვენი ხალბია. მომისმენე? არა. აი, ხალბი აგერ არის ნამდვილად. საჯარო ეს ამონაწერი 2000. არა, ეს იმას მოუყევი მიშას. 2000 2000. გამხედვაში. გამხედვას, ქვეყნის გამხედვას, ტერიტორიების გამხედვას. თავშია. ვერ გავიგე. თავშია, იმას გეუნები. მანამდე სად იყავით? სანამდე არ შეიძლება. მანამდე. წელიწად დახვარი აკრობა. წელიწად დახვარი, ამა ეს რომ იდი. გამდიჯერ ვიყავით, ეს 1000 შეიძლება. უკანონო. ყოიყვნენა. მერე რა არის? მერე რატო არ დაიწყო? რატომ და ეშინოდა? ჩემს ავიცი ხეში რა მოხდარი? ეს რა არის? ეს არ ვიცი რა არის. რატომ არის? აი, აი აი, ახლა შენი დამაკითხე. მე მაგ შენი დამაკითხე, შენ. ეგრე მიბრძანდის. სად? ბანძის რაი განყოფილება? ჩვენ შეგვეშვან. პოლიციას ვაფრთხილეთ. ხვალ ესე ჩვენ თუ ნახეთ, არა? ხვალ ესე თუ ჩვენ ნახეთ, ჩვენ არ ვიცი რას გავაკეთებთ. ესე ჩვენ თავზე გვაზიან რა. ჩვენ გვაქვს საბუთი ამათან. კანონიერება დაი არ დაირღვეს, რა. ხო არის შესული ესე, აკე, საჩუ. რატომ მუშაობს, კაცო? ხომ გუვითხრა რომ არ იმუშაონ? მე არა, მე არის ეს. მიბრძანდით იქ. ბატონ მერაბჭიდან ავასთან დეპარტამენტის უფროსია. შეგმეშვან, დაგვანებონ თავი. მაგრამ სინდისი და ნამოსის გარეცხილები არიან ესენ. მარტვილიდან. აი მარტვილში მოგეხსენებათ თქვენს ფირმას აგროჯორჯიას აქვს შეძენილი მიწები სოფელ მუხურჩაში. და იცით რომ მოსახლეობა არ უშვებს თქვენს წარმომადგენლებს, მუშებს სამუშაოდ, სანამ პროკურატურა არ გამოიძიებს ნამდვილად შესყიდულია სწორი ფორმით თუ არა ეს მიწები და რას გეტყოდით ამაზე? მე ინტერვიუს მიცემის უფლება არა, მაგრამ თქვენ თუ გაქვთ რაღაცა კონკრეტული შეკითხვები, შეგიძლიათ დავუმატოთ წერილობით ხმიშინა გიპასუხოთ და და თავი ამის სამშობლების და აქციების იყო ის უკანონობა, რომელსაც ჩადიოდა ადამიანის ზარგორეზია და მომკატანელია. ეს უკავშირდებოდა იმ მიწის ნაკვეთებს, რომლებიც წაართვეს კერძო მესაკუთრეებს, ვიპატრონებს და გადაეცა აგროჯორჯიას ყოველგვარი გამომის დაბებით. დიახ, მე ასე დღეებს შევშილოთ და არა მარტო მიწებს დაკავშირებით იყო პრობლემები, არამედ უამრავი ის გარღვევები, რაც რაიონის მართველებმა, გამგებელმა და საქართველოს სამგებლომ მისაღებას საზარალი მიიღეს. ჩვენ არ ვაპირებთ შეწყვეტას, სანამ ეს ორი ადამიანი, დანელია და როზია, გამგებელს არ დაბრუნებენ. კონკრეტულად ზუსტად ციფრს დაგისახელებთ, მაგრამ მე 50 ოჯახზე კია წართმეული, გაღმა კიდე ვიცი რამდენია წართმეული მიწები. ამის გამო დაიწყო შიმშილობა, ამისთანავე სამართლობის გამოა ეს ყველაფერი აქ.